მოდულის შენობასთან სტუდენტები საზოგადოებრივი მაუწყებლიდან მივიდნენ, რომლისგანაც აქციის მონაწილეები პატიმრების, წამების, ამსახველი, კადრების, სრულად, ჩვენებას ითხოვდნენ. პატიმართა, წამების, გაუპატიურებისა და არადამაიანური მოპყრობის გამო საპროტესტო გამოსვლები ქვეყნის ყველა დიდ ქალაქში მიმდინარეობს. დღეს დედაქალაქში გზები იყო გადაკეტილი მელიქიშვილზე, კოსტავაზე, რუსთაველზე, ვაჟა-ფშაველაზე. სტუდენტების აქცია დღეს უნივერსიტეტის პირველ კორპუსთან დაიწყო. საათზე მეტხან საბურთალოზე მოძრაობა პარალიზებული იყო. მოდულის შენობისკენ მიმავალ სტუდენტებს მძღოლების სიგნალებით ხვდებოდნენ. პროტესტს უერთებოდნენ გამვლელებიც. მე შეუერთდი ტელევიზიასთან. რატო უკვირს ვინმეს ასეთი რეზონანსი, რაც კადრები იყო ნაჩვენები. მოდულის შენობისკენ სტუდენტები საზოგადოებრივი მაუწყებლიდან დაიძრნენ. ჩვენ რამდენიმე სტუდენტი არის შესული, რომ დაელაპარაკონ ადმინისტრაციას ამის შესახებ. სოლიდარობას უწევთ პატიმრებს და გმობთ ძალადობას ციხეში. საზოგადოებრივი მაუწყებლისგან აქციის მონაწილეები პატიმრების, წამების, ამსახველი, კადრების, სრულად, ჩვენებას მოითხოვდნენ. ტელევიზიის წინ გზა გადაიკეტა. საინიციატივო ჯგუფის სამი სტუდენტი შენობაში შეუშვეს. ხელმძღვანელობასთან მათი საუბრის შემდეგ აქციაზე გავრცელდა ხმები, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის რამდენიმე ჟურნალისტმა პროტესტ სოლიდარობა გამოუცხადა. გუშინ იყო აბსოლუტურად არაადეკვატური გაშუქება, ან არ მოხდა გაშუქება საზოგადოებრივ არხზე ამ ფაქტის. დღის განმავლობაში ჩემი აზრით უნდა გაჭრილიყო ნებისმიერი გადაცემა, რაც გადიოდა პირველ არხზე და უნდა ყოფილიყო მხოლოდ ეს თემა. მივიჩნევ, რომ პატიმრების, წამების ფაქტები ყველაზე მაღალ პროფესიულად და ობიექტურად საზოგადოებრივმა მაუწყებელმა გააშუქა. აცხადებს მედიაჯისთან ინტერვიუში საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორი გია ჭანტურია. ყველაზე დიდი ძალა არის სოლიდარობა და თანატყობა. ხეს ჩვენ ამას ხედავთ. სტუდენტების აქცია უნივერსიტეტის პირველი კორპუსის წინ რამდენიმე მოთხოვნით დაიწყო. უნივერსიტეტის ეზოში შეკრებილი სტუდენტები სასჯელ აღსრულების მინისტრის სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობასა და პატიმრების წამებაში მონაწილე ადამიანების დასჯას ითხოვდნენ.